ისეთა, რაც ისეთა და წმინდისეს ის ისეთა ამდენ ჩვენთან არს ყოველთვის. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის, დღევანდელი ჩვენი ერთობისათვის. რამდენიმე სიტყვით მინდა თქვა, განიცით, რომ დღევანდელ დღეს იმართება ღონისძიება. Staten Island-ზე თბილისობას აღნიშნავენ ქართველები და ეს ღონისძიება გამოცხადებულია, რომ იწყება 10 საათზე და უბრალოდ მინდა თქვა, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, მრავალჯერ ხდება ესეთი რა. და ამიტომ მათ მიმართაც და იმათ მიმართ, ვინც მომავალში გააკეთებს ესეთ რაღაცას, მინდა თქვა რამდენიმე სიტყვა. ის ადამიანები, ვინც ქრისტეს ეკლესიას, ანუ საღვთო ლიტურგიას აშორებენ, ადამიანებს რაღაც ცეკვა თამაშისაკენ და წვადის შეწვისაკენ მოუწოდებენ, ეს არის ღვთისაგან განდგომა. რადგანაც სამწუხარო დღეს ბევრი ნაწილი ამ ბავშვებისა, რომელიც ეკლესიაში დადის და აქ უნდა ყოფილიყო საღვთო ლიტურგიაზე და ქრისტეს ეკლესიაში და ქრისტესთან ერთობაში მონაწილეობა მიიღო და შორდნენ დღევანდელ დღეს ამ ერთობას. და მიზეზი არის ის, რომ ადამიანებმა უნდა იმხიარონ, უნდა იხინონ და შემდგომ ვამბობთ ღმერთს, ვაბრალებთ, რომ ღმერთი ბჟის ჩვენ. არა ჩემო კარგებო, ღმერთი კი არა საკუთარი ცოდვები, საკუთარი განგომა ღვთისაგან, როდესაც ადამიანები აი ძველ აღთქმაში ესე იყო, როდესაც ებრაელი ერი განუდგებოდა ღმერთს და იწყებდა კერპების თაყვანის ცემას, ისჯებოდა ისინი და ადამიანები ამბობდნენ, რომ ღმერთი ბჟის. ღმერთი არის მოსიყვარულე, სიყვარულის მამა, რომელმაც თავისი ძე, თვისი ძე, ღმერთი ქრისტე მოვიდა იმისათვის, რომ გადავერჩინეთ ჩვენ და დავებრუნებინეთ მასა. მაგრამ აი ეხლაც ვერ ვხედავთ ჩვენ ღმერთს. უწოდებთ საკუთარ თავს ქრისტიანებად, მათ შორის ბევრი შესაძლებელია ეკლესიის მსახურნიც იყოს, თიქალისანი მედავითნეთ მგალობენ და ტოვებენ ეკლესიას, ტოვებენ ქრისტესთან ერთობას და მიდიან, რომ იმხიარონ. თუ ყველაზე ცუდი რაც არის, პავლე მოციქული ამბობს, ნუ იქნებით ნერთფილები, ჯობია ვიყოთ თუ ვართ ეკლესიაში, ვიყოთ ეკლესიის წევრები ისეთი, როგორებიც უნდა ვიყოთ და ჩვენთვის იყოს განსაზღვრება პირველი და უმთავრესი, რომ ჩვენ სურვილი გვაქვს ქრისტესთან ერთობისა, ღმერთთან ერთობისა. და მასზე წინ არაფერი არ დგას. არც დედა, არც მამა, არც და, არც ძმა, არც ნათესავები, არც მეფე, არც ჭირი, არც მწუხარება, არაფერი. არამედ თავი არის ჩემი, არაფერმა არ განმაშოროს მე ქრისტესთან ერთობა, მოციქული ამბობს. და თუ ჩვენ რაიმე ესეთი განგვაშორებს ქრისტესთან ერთობას, მით უმეტეს ის, რომ 2 და 3 საათით ნებისმიერ დღესასწაული გადაიწიოს და დაიწყოს გვიან და არ დააშოროს ადამიანები ქრისტესთან ერთობას, ეს არის პირდაპირ ამბობს ღვთისაგან განდგომა და ის, რაც გვემართება ჩვენ. ნუ ვაბრალით ღმერთს, ნუ ვაბრალით ნურავის ამას, არამედ ვაბრალით ის საკუთარ თავს. ჩვენი ცოდვებისამე, ჩვენი უჯუროებისამე ვისჯებით ჩვენ. ამიტომ დაიმახსოვრე ჩემო კარგი, ისინი ვინც მოგიწევდებენ და გეტყვიან, რომ თუ გინდ დაბადების დღეს ან რაიმე ხილს, როდესაც აწყობს ადამიანი და მას ამთხვევს კვირა დღეს, წირვის დროს,
იცოდეთ რომ ეს ადამიანები თქვენ ქრისტეს გაშორები. ნუ გაყვებით მას. ეს არის ეს უნდა იყოს თქვენი გადაწყვეტილება. მე არ ზღუდავ თქვენ თავისუფლებას. არც მეთის ზღუდავ თქვენ თავისუფლებას. იცოდეთ თქვენ თუ გაყვებით მას და თუ მიყვებით მას შვილ თქვენთვის მთავარი არ არის ღვთის სიყვარული, თქვენთვის მთავარი არ არის ღმერთი და ნუ გეკნებათ იმედი იმის, რომ ჩვენ ვიქნებით მარადიულად ღმერთთან, თუკი ესეთ გადაწყვეტილებებს მივიღებთ. არ დავშორდეთ ქრისტეს. კვირა დღე არის ქრისტესთან ერთობის დღე. დღეს უნდა აღსრულდეს ლიტურგია, აღსრულდეს მადლობა ღმერთს, ქრისტესთან ერთობა დავამყარეთ და ამის შემდგომ შეიძლება შემდგომ მიმხიაროთ, ვიდრე სასწაულოთ. მაგრამ ქრისტეს ერთობას ვერაფერი ვერ შეცვლის, ვერც თბილისობა და ვერც ერთი დღესასწაული, ვერც ერთი თუგი წმინდანის ხსენების დღე. წმინდანის ხსენების დღე და ესეთვის დღესასწაული ის პირველად იწყება ლიტურგიური ერთობით. და შემდგომ შეიძლება ვიტრაპეზოთ, ვიმხიაროთ და ესე შემდგომ ჩვენ გვაქვს მომავალ შაბათს სვეტი ცხოვრობის დღესასწაული, რომელსაც პოკანოში, პოკანოს მონასტერში არ გვასრულებთ და ეს დღესასწაული სწორედ იწყება ლიტურგიური ერთობით. და ლიტურგიური ერთობის შემდგომ შეიძლება რომ აღსრულდეს შემდგომ გაგრძელება ამ დღესასწაულის. მაგრამ კიდევ ერთ რაიმეს ვიტყვი, ზოგიერთი არ მოდის თავის დროზე, როდესაც ლიტურგიას ვიწყებთ და საკმაოდ გვიან დაახლოებით 11-ის ნახევარზე ვიწყებთ, ვითვალისწინებთ რა, რომ შორიგზიდან მოდიან ადამიანები სვეტი ცხოვრების დღესასწაულზე. მაგრამ სამწუხაროდ მითუმეტეს ამ გათვალისწინებისა და გვიან ვიწყებთ სახურებას, ადამიანები მარტო მოდის, როდესაც იწყება კონცერტი და როდესაც იწყება მწვადი შეცვლა. თქვენ არ ახართ მწვადის ერთობაში და კონცერტის ერთობაში, ჩემო კარგი. თქვენ პირველ რიგში უნდა იყოთ ქრისტესთან ერთობაში. და ჯობია მაშინ არ მოხვიდეთ ამ დღესასწაულზე, თუ უმთავრეს დააკდებით და აირჩევთ იმას, რაც არ არის უმთავრესი. ჯერ მთავარი არის ქრისტე, უმთავრესი ჩვენი ერთობა და შემდგომ რა თქმა უნდა ტრაპეზი ყოველთვის იყო გაგრძელება ლიტურგიისა. გაგრძელება სიყვარულის აღაპი. აღაპი უბრალოდ რაც სიყვარულის გაგრძელება, სიყვარულის ტრაპეზს ნიშნავდა. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს. გაითვალისწინეთ უმთავრესი ქრისტესთან ერთობა და შემდგომ ის რაც არის მეორე ხარისხოვანი, რაც არის შემდგომ რაც მოდის. და რასაც არ უარყოფს, რა თქმა უნდა, ეკლესია არ უარყოფს ქრისტიანობა, რა თქმა უნდა, თავის ფორმაში და თავისი ჩარჩოებში ჩასმულს, რაც შეესაბამება ქრისტიანულ ხინს და ქრისტიანული დღესასწაულის აღნიშვნას. აქედან გამომდინარე, დაიმახსოვრეთ ისიც და შეხედეთ სხვებსაც. შეხედეთ, აი მაგალითად, შეხედეთ ებრაელებს. შაბათს არავინ არ დააკტება სინაგოგას, არავინ არ დააკტება თავის სარწმუნოებას. და ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ჭეშმარიტი სარწმუნოება გვიფრთხილა ის, რაც ვისთვისაც ებრაელებს ამზადებდა ღმერთი და მოვიდა ქრისტე განკასა და ჩვენ გვაქვს ეს წმენა ქრისტესადმი, ჩვენ ქრისტიანები ყველაზე მეტად არ ვიცავ და არ აღვასრულებთ ჩვენ სარწმუნებას. ალბათ სამყაროში ჩვენ ვართ ადამიანები, რომელიც ყველაზე მეტად ვარღვევთ წესს და კანონს. რა თქმა უნდა, არ არის უმთავრესი წესი და კანონი, უმთავრესი სიყვარულია ეკლესიაში, მაგრამ ეს არ გამორიცხავს ჩემო კარგო წესს და კანონების არახსრულებას. ჩვენ ვიხსენებთ ფარისევლებს, რომლებიც წესს და კანონებს აღასრულებდნენ და უმთავრესი დაივიწყენ მათ, მაგრამ ჩვენ ფარისევლებსაც ამგვარად არ წესს და კანონებს აღასრულებთ და უმთავრესის დავიწყებული ყავს და თვლით ჩვენ თავს და ვრაცხავთ, რომ ჩვენ ვართ ქრისტეს ეკლესიის წევრები. არა ვართ, მე პირდაპირ ვეუბნები ესეთ ადამიანებს, არ არიან ისინი ქრისტეს ეკლესიის წევრები, ვინც ქრისტეს განაშორებენ ადამიანს, ვინც ქრისტეს ეკლესიას, წმინდა ლიტურგიურ ერთობას, ქრისტეს ერთობას განაშორებენ ადამიანებს.
მე ესეთი არც ცეკვი სტუდიო მინდა, არც სიმღერა მინდა, არც ქართული სკოლა მინდა, არაფერი. თუ უმთავრეს დავიწყებთ ჩვენ, უმთავრესი არის ქრისტესთან ერთობა და სხვა დანარჩენი მასთან ერთად. ამის ორგანიზებას შეიძლება გაუწიოს ეკლესიას. თუ ესეთი არ იქნება ჩვენი ის კულტურული ცენტრი და რაც ჩვენ სურვილი გვაქვს რაც იყოს ჩვენთან, ჩვენ ეკლესიასთან არსებული, მაშინ ვიქნებით მხოლოდ ჩვენ ეკლესია დანარჩენი, ვინც ეკლესიიდან განშორებით ცხოვრება უნდა აქვს თავისუფალინება და იცხოვრონ ქრისტეს გარეშე, იცხოვრონ ქრისტეს ეკლესიის გარეშე და მარადილყოფაში მიიღებენ ისაც, რასაც ამქვეყნად მოიმკვიდა, რაც მათ ამქვეყნად სურთ. ღვთის მადლი წყალობა იყოს თანამავალი და თანამგზავრი ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა. ამინ. ამინ.